კუთვნილ ხელფასს ითხოვენ კომპანია დირსის მიერ დაქირავებული მუშები. ისინი დღეს ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლთან შეიკრიბნენ და აქცია გამართეს. მუშები ამბობენ, რომ 5 თვეა ხელფასი არ გადაუხდიათ. აქციაზე იმყოფებოდა ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელიც. მილიარდელმა კომპანია დირსმა, რომელიც კორუფციულ გარიგებაში იმყოფება ხელისუფლებასთან, რამდენიმე თვის განმავლობაში ამუშავა მუშები და არ გადაუხადა მათ კუთვნილი ხელფასი. გადაუხდელი არის 5-6 თვის სახელფასო დავალიანება, დაახლოებით 200-მდე მუშა დავალიანება შეადგენს 900,000-ზე მეტს. ვარტხილებთ, რომ თუ ამას არ გააკეთებენ, აქ დაიდგმება палатка გამართება პერმანენტული აქციები. ჩვენ მოვითხოვთ ჩვენ კუთვნილ ხელფასს, ათასნაირი მიზეზი მოქონდათ, რომ ეს თანხა არ გადაეხადათ. ბოლოს უკვე აღარ ძგიშვებდნენ ტერიტორიაზე. რანაირად არ გვაძლევენ უკვე მას, რომ მივიდეთ ადმინისტრაციასთან და დავილაპარაკოთ.